გამარჯობა, ვარ 18 წლის გოგო, ცხოვრებაში პირველად ვარ შეყვარებული. მიყვარს ბიჭი, რომელიც ჩვენს თანატოლებში საუკეთესო მგონია. მასაც ძალიან ვუყვარვარ. დიდი პატივისცემით მექცევა და როგორც ჩანს, ზოგ-ზოგიერთს სწორედ ეს ასე ამონებს. ჩემი ოჯახი იცნობს, მათთვის არაფერი დამიმალავს. შეიძლება დიდად არ ესიამოვნათ ჩემგან ამის თქმა, მაგრამ არც დავშლიათ. იციან რომ კარგი ბიჭია და ძალიან ენდობიან. ჩემი და ქალი ძალიან გაღიზიანებულია, განსაკუთრებით ბოლო პერიოდში. არ ვიცი რა ბზიკმა უკბინა, მაგრამ ცდილობს შეყვარებულს დამაშოროს. ჯერ რაღაც ამბების მოყოლა დაიწყო, რომ არც ისეთი კარგი ბიჭია, როგორიც მე მგონია. მოიგონა რომ უყვარდა გოგო, რომელსაც გული ძალიან ადგინდა. და ქალს შეყვარებულის სახელი რომ უხსენე, ძალიან გაუგურდა. მას შეყვარებული ჰყავს. ბედნიერია და გულნადგენ სულაც არ გავს. და ქალმა ამით რომ ვერაფერს მიაღწია, ახლა ძალიან რკინულ ადგილზე დამაჭირა ფეხი. მე ერთი დიდი ნაკლი და კომპლექსი მაქვს. მაქვს ძალიან პატარა მკერდი და ამ ნაკლს დიდი ლიფის ჩაცმით ვმალავ. ლიფის გარეშე გარეთ ვერ გავდივარ. და ქალმა ეს ჩემი ნაკლი იცის და მითხრა, ჩემმა შეყვარებულმა რომ იცოდეს ასეთი პატარა მკერდი რომ გაქვს, დაგიწუნებდა. ბიჭებს ასეთი რაღაცები გულს ურევსო. ტირილი დავიწყე, ანუ შეიძლება ჩემზე გული აერიოს მეთქი? კიო, ისე მიპასუხა რომ ამაში მგონი დარწმუნებულიც არის. მეშინია ჩემ შეყვარებულს არ უთხრას ჩემს ნაკლზე. მოკლედ არ ვიცი ჩემ შეყვარებულს როგორი რეაქცია ექნება, მაგრამ ის კი ვიცი რომ და ქალის ნდობა არ ღივს. ცდებს ბედნიერი ვარ და ჩემი ესეც კი შეჟურდა.